ქვეყანა ხელში ჩაგდებული აქვს ორგანიზებულ დანაშაულებრივ ჯგუფს. ისინი მართავენ ამ ქვეყანას იმ წესებით, რაც დამახასიათებელი არის მაფიოზური სინდიკატისათვის. ეს არის გატაცებები, ეს არის გამოძალვა, ეს არის რეკეტი. პანდურას ყუთი გახსნილია. ამ შემთხვევაში მირზა სუბელიანის სიცოცხლე, მე ვფიქრობ, საფრთხის წინაშეა. მისი ერთადერთი დაცვა ამ სიტუაციაში არის, რომ გამოვიდეს და ყველაფერი თქვას.